И вырос я на чужині, і виріс я на чужині, і сів в чужому краї. То одинокому мені здається, кращого немає нічого в Бога, як Дніпро та наша славна країна. Аж бачу, там тільки добро, де нас нема. В лиху годину, якось недавно, довелось мені заїхати в Україну. У те найкраще є село, у те, де мати повівала мене малого і вночі на свічку Богу заробляла, поклони тяжкі їй б'ючи. Пречисти ставила, молила, щоб доля добра я любила її дитину. Добре, мамо, що ти зарани спать лягла, а то б ти Бога прокляла за мій талант. Аж страх погано у тім хорошому селі, чорніше чорної землі блукають люди. Повсихали сади зелені, погнили біленькі хати, повалялись, ставі бур'яном поросли. Село неначе погоріло, неначе люди подуріли. Німі на панщину ідуть, і діточок своїх ведуть. І я, заплакавши, назад поїхав знову на чужину. І не в однім отім селі, а скрізь на славній Україні людей у ярма запрягли пани лукаві. Гинуть у ярмах лицарські сини. Погано дуже, страх погано, в оці пустини пропадать. А ще поганше на Україні дивитись, плакать і мовчать. მე გავიზარდე უცხო მხარეში, შორს გადაკარგუს თეთრი ცმერება. იქ მარტოობის სიმწუხარეში ვფიქრობ, სხვა დიდი ბედნიერება, ვიდრე ჩემ ძვირფას ქვეყნის მშვენება, ადუდუნებულ დნეპრის ნაპირით ღმერთს სად ექნება? ეხ გვეჩვენება, სად არ ვართ ბწყინავსი ყველაფერი. უკრაინაში სულ აგერ ახლა, იმ წყეულ დროში მეუცაბედად, შევიარე და მომიხდა ნახვა. იმ კარგი სოფლის სად ერთხელ დედა, ჩვებში მახვევდა ჩვილს და პაწიას, და რომ სანთელი ეყიდა უფლის, ღამეს ტეხავდა ლოცვით არწია. ღვთისმშობლის წინ დამჭკნარი შუბლი, სანთელს უნთებდა ცრემლებით ვედრი, მე მქონებოდა კეთილი ხვედრი. ჰოი, დედილო, შენ გიჯობს დედი, რომ უფრო ადრე ძილს მიეც მარადს, შენ რომ გეხილა იმ შვილის ბედი, ღმერთს დასწყევლიდი. დღეს შიში მზარავს მიწაზედ უფრო მიწისფერ სახით. იმ კარგ სოფელში ბოგინობს ხალხი, ჩამონგრეულა დამპალი სახლი, ამწვანებული დამჭკნარი ბაღი. პრიალა ტბაზეთ ძეძვნარით ბნელა, ის მხარე თითქოს ცეცხლს გადუცელავს, თითქოს სოფელში შეშლილა ყველა, პანთან ბეგარიც გადასახდელად. მიდიან მუნჯნი, გზად უთენია და წინ ვაჟებიც გაუდენიათ. ავტირდი, სევდა, რომ ცრემლით მეთქვა, კვლავ უცხუეთში გავსწიე მაშინ. ეს სურათია დაგანაერთგან, ირგვლივ დიდებულ უკრაინაში, პანებს ცბიერებს კისრების დახრით, მძიმე უღელში გაუბამთ ხალხი. ძნელია ფიქრიც, წუხილი დაგშლის, ანუ დაბნოში იხმულებ ქარად. უფრო ძნელია უკრაინაში, შჭვრეტდე, იცრემლო და იყო წყნარად.